დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონიას სურდო თარგმანით. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. ეს არის არაუბრალოდ ძალიან ნაცნობი ფრაზა თქვენთვის, რომლითაც ყოველდღიურად თქვენს ოჯახებში სტუმრად მოვდივარ. არამედ ჩემთვის ძალიან საყვარელი და ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, იმიტომ რომ დიახ, ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში და ამავე დროს ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, რადგან ეს არის ფრაზა, რომლითაც ჩვენ ყველაზე კარგად გამოვხატავთ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. ადამიანის სიცოცხლე უმნიშვნელოვანესია, მიუხედავად მისი ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილების, სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა, მისი დიაგნოზისა. და როდესაც ჩვენ ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ, ვითვალისწინებთ, რომ ის არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი ინსტრუმენტი ადამიანის სიცოცხლის შესანარჩუნებლად და ადამიანის სიცოცხლის გასახანგრძლივებლად. მეორე საკითხია, როდესაც ჩვენ გვიწევს ფიქრი და მსჯელობა იმაზე, როგორ გავზარდოთ ადამიანის ცხოვრების ხარისხი. არის დაავადებები, რომელთა შესახებაც ჩვენ ხშირად საუბრობთ, მაგრამ როგორც კი იცვლება მედიცინაში ცოდნა, როდესაც მტკიცებით მედიცინაზე ვსაუბრობთ, გვაქვს ახალი ინფორმაცია, ჩვენ გვიჩნდება სურვილი, რომ ამ თემას დავუბრუნდეთ და ვისაუბროთ სრულიად განსხვავებულ კონტექსტში. დღეს ჩვენ ონკოლოგიას ვეხებით, მაგრამ ონკოლოგიურ პრობლემას სრულიად განსხვავებულ ჭრილში წარმოგიდგენთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ონკო-ქირურგი, საქართველოს ვისცერული ქირურგიის ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ლევან გოგიჩაიშვილი. მოგზავნით ბატონ ლევან. დილამშვიდობისა. დაბრძანდით. ახალ წელს გილოცავთ შობას ყველაფერს. მადლობთ, დაბრძანდით. სხვათა შორის ძალიან სასიამოვნოა ხოლმე, როდესაც ქირურგები, რომლებიც თავიანთი ცხოვრების უდიდეს ნაწილს, მე თამამად შემიძლია ვთქვა, ატარებენ საოპერაციოში პაციენტთან მუშაობაში, ახერხებენ და მოდიან გადაცემაში, ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, დილიდან ადრიანად. თუმცა ჩვენს მაგიდაზე შემთხვევით არ არის დღეს ღვიძლი. იმიტომ რომ ეს არაუბრალოდ თვალსაჩინოებაა, რომელიც დღევანდელ ჩვენს თემაზე მიგვანიშნებს, არამედ გვახსენებს, რომ ჩვენი ორგანიზმის ყველაზე დიდი ჯირკვალია ღვიძლი, რომელსაც ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია მისი შენარჩუნება, მიუხედავად იმისა, რა დიაგნოზთან გვაქვს საქმე. დღეს სწორედ ამ ჭრილში უნდა ვისაუბროთ და მე დაგისვამთ პირველ კითხვას. რატომ გამოვყავით ღვიძლის კიბო? კიდევ ერთხელ ვახვილებ ყურადღებას, რომ ონკოლოგიურ პრობლემებზე ჩვენ საუბრობთ, მაგრამ ღვიძლის კიბო რატომ არის თანამედროვე საზოგადოებისათვის აქტუალური პრობლემა? არის თუ არა ეს პრობლემა აქტუალური საქართველოსთვის, ჩვენი პოპულაციის თავისებურებიდან გამომდინარე და მე უკვე თანამედროვე მიდგომებზე ვისაუბროთ. კი ბატონო, მოგახსენებთ. სიტყვა კიბო არ გვიყვარს. დიახ. ჰეპატოცელულურ კარცინომას ვეძახით ხოლმე ჩვენ რომ ავირიდოთ თავიდან ეს სიტყვა. თუმცა ეს არის ღვიძლის პირველადი კიბო. მსოფლიოში ერთ-ერთ გავრცელებულ კიბოთა რიცხვს მიეკუთვნება. სხვადასხვა ლიტერატურის მონაცემებით კონტროვერსიულია ზოგჯერ ეს შეხედულებები, თუმცა ითვლება რომ რა თქმა უნდა. ურთიერთგამომრიცხავია, მოპატიეთ. შევითავსებ ლექსიკონის ფუნქციას, დიახ. ურთიერთგამომრიცხავია, ხუთეულში შედის გავრცელებით მსოფლიოში და მესამე ადგილზე იყო მისი ლეტალობით, სიკვდილიანობით, დღეს მეორე ადგილზე გადმოვიდა, კუჭმა გადაინაცვლა მესამეზე. ეს რა თქმა უნდა კონტროვერსიული თქვენ მითარგმნით. ურთიერთგამომრიცხავია, სხვადასხვა ინფორმაცია, მაგრამ სტატისტიკური მაჩვენებლები სხვადასხვა ლიტერატურაში ასე მერყეობს. გეოგრაფიული დაფარვაც ღვიძლის სიმსივნეს აქვს განსხვავებული და მიზეზიც ამ სიმსივნის განვითარების არის განსხვავებული. მაგალითად, საერთოდ ითვლება მსოფლიოში, რომ ძირითადი გამომწვევი ამ დაავადების არის B და B ვირუსული და C ვირუსული ქრონიკული ჰეპატიტები, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უნდა გრძელდებოდეს, საშუალოდ 20-25 წელია საჭირო იმისთვის, რომ ეს დაავადება განვითარდეს და წინ უძღვის ამას ღვიძლის ციროზული დაზიანება. და ამ ფონზე თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ ვირუსის ელიმინაციას, ვირუსის განდევნას ორგანიზმიდან, ამ შემთხვევაში რაღაც საბოლოო ჯამში ძალიან ხშირად. დაახლოებით 80% მოდის მსოფლიოში ეს სტატისტიკური ინფორმაციით B ან C ვირუსულ ჰეპატიტზე. დანარჩენ 20%-ში გაერთიანებულია ყველა დანარჩენი დაავადებები. ეს არის მემკვიდრეობითი დაავადებები, არაალკოჰოლური ცხიმოვანი დაზიანება ღვიძლის,
ალკოჰოლურ დაზიანებას, მაგრამ ყველაზე ალბათ ბოლო ადგილზე დაუშვათ. ბევრი სხვა 20%-ში შედის ყველა დანარჩენი დაავადება. ეს სტატისტიკა და ეს კანონზომიერება, რაც ახლა თქვენ მსოფლიოს მაგალითზე აღწერეთ, შეგვიძლია გადმოვიტანოთ საქართველოზე ასეთივე სურათი გვაქვს? მცირედი განსხვავებით, იმიტომ რომ ჩვენთან და საერთოდ ითვლება, რომ განვითარებულ სამყაროში ჰეპატოცელულარული კარცინომის განვითარების ძირითადი მიზეზი არის C ვირუსული ინფექცია. დიახ. მაგრამ დაუშვათ სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, აზიის ქვეყნებში და მსოფლიოში ძირითადად დომინირებს, პრევალირებს B ინფექცია, ქრონიკული B ჰეპატიტის ინფექცია და არის ასევე ესეთი შხამი აფლატოქსინი, რომელიც უფრო განუვითარებელი სამყაროს პრობლემა არის აფლატოქსინით ქრონიკული ინტოქსიკაციები. ამაზე მე ვისაუბრებ აუცილებლად კვების სეგმენტში. მაყურებელს შევულსოთ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, აფლატოქსინი რა არის, საიდან მოდის შემდეგ. როდესაც თქვენ ბრძანებდით სურათზე, სტატისტიკა არის ძალიან დასაფიქრებელი. უნდა ვაღიაროთ, რაც თქვენ ახლა კონკრეტული რიცხვების სახით გვითხარით, ჩვენთვის განსაკუთრებით საგულისხმო უნდა იყოს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ 90-იანი წლების საჩუქრები, მე ვგულისხმობ სამედიცინო საჩუქრები ჭყალებში დიაგნოზების სახით ჰეპატიტებთან პირდაპირ არის დაკავშირებული, ნაციონალურ პრობლემად გვექცა, უნდა ვაღიაროთ. ამიტომ არის რომ ეს პროგრამა და წარმართვა იმის დიახ ძალიან მნიშვნელოვანია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი გენოფონდისათვის. ამიტომ ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს პრობლემა რეალურად ეხება ჩვენ საზოგადოებას. ერთია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ შესაძლებლობაზე და მეორეა, როგორ ვსვამთ ამ დიაგნოზს, როგორ მივდივართ, რომ დიახ, ადამიანს აქვს ეს პრობლემა. ჰეპატოცელულარული კარცინომი. დიახ. ხო, ეს არის ძალიან სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ აქაც რა თქმა უნდა მსოფლიოს შეხედულებები არის განსხვავებული, მაგრამ ძირითადად ყოველ შემთხვევაში ჩვენი ჯგუფი ძალიან ცდილობს და ზოგჯერ ვებრძვით კიდევაც, რომ ჰეპატოცელულარულ კარცინომას აქვს ძალიან სპეციფიური მახასიათებლები. პატარა კოლაჟს გავაკეთებ და უშუალოდ ღვიძლის სისხლის მიმოქცევის, ღვიძლზე ითვლება სამმაგი სისხლის მიმოქცევას ეძახიან ხოლმე ხმურობით, ანუ ღვიძლში შედის როგორც არტერია, ასევე ვენა, პორტული ვენა, კარის ვენა ქართულად, რომელიც ნაცლავიდან წამოსული სისხლს გაატარებს. აი ეს შეგვიძლია ვაჩვენოთ. აი ნახეთ როგორ ლამაზად არის. მაყურებელს შეუძლია წარმოიდგინოს, რაზედაც ბატონი ლევანი საუბრობს, წითელი ეს გახლავთ არტერია, ლურჯი არის ვენა. ახლა პორტული ნიშნავს, რომ აი ჩვენ ვლაპარაკობთ ღვიძლთან დაკავშირებულ სისხლს. ანუ ნაცლავიდან წამოსული სისხლი, რა თქმა უნდა, ასევე ელენთიდან, კუჭქვეშა ჯირკვლიდან იკრიბება. აი ესეც შეუძლია მაყურებელს ნახოს, დიახ. აქ აი ეს არის პორტული ვენა, თელად. თქვენ შეიძლება გამოიყენოთ ეს ჯოხი? არ არის ახლა ზუსტად, იმიტომ რომ ცოტა არის სქემატურია. ხო, პორტული ვენა, ანუ კარის ვენა, რომელიც კრებს ამ სისხლს და შედის ღვიძლში და ღვიძლის უჯრედები იკვებება პორტული სისტემით, პორტული სისხლის მიმოქცევით. ეს არ არის დაუშვათ კლასიკური გაგებით ისეთი ვენა, როგორც არის მაგალითად ხელის კიდურის არტერია შევიდა და გამოვიდა ვენა. ანუ აქ ჯერ კიდევ არის ჟანგბადით მდიდარი და კარის საკვებით მდიდარი სისხლი, რომელიც გაივლის ღვიძლს, გაივლის მთელ რიგ სერიას გარდაქმნების და უკვე ღრუვენით, აგერ არის ეს ღრუვენა, უკვე ჩაედინება გულში და უკვე ექცევა მთლიან სისხლის მიმოქცევაში. ღვიძლის უჯრედები და ეს ჰეპატოცელულარული კარცინომა წარმოიშობა თვითონ ღვიძლის უჯრედებისგან, ჰეპატოციტებისგან და მათ ჭირდებათ კვებისთვის მხოლოდ ვენური სისხლი. მაგრამ ზუსტად აქ არის მთელი აქ არის დიაგნოსტიკის ფილოსოფია ჩადებული, რომ ღვიძლის უჯრედები, რომელიც უკვე გაავთვისებიან და დაიწყეს ატიპური გაყოფა, ისინი მარაგდება არტერიული სისხლით. და რადიოლოგიური კვლევისას კომპიუტერული ტომოგრაფია არის ყველაზე კარგი საშუალება ამის, დაუშვათ ხშირად არის, რომ დაუშვათ მაგნიტურ რეზონანსი. არა, კომპიუტერული ტომოგრაფია არის ძალიან კარგი საშუალება ზუსტად იმ ფაზების დასაჭერად, რომ სანამ ღვიძლი შეივსება არტერიული სისხლით, მანამდე ასწრებს არტერიულ შევსებას ეს თვითონ გაავთვისებიანებული უბანი და როგორც კი ამ უბანში ხდება უკვე არაკონტრასტირებული სისხლი, ანუ უკვე ჩვეულებრივი სისხლი, ღვიძლი დაუშვათ, იმიტომ რომ ნელა ივსება ამ კონტრასტირებული სისხლით, ეს ჩქარა ივსება, ასევე ჩქარა გამოირეცხება და ზუსტად ეს არის ამ მისი დიაგნოსტიკის მნიშვნელოვანი კრიტერიუმი. თუმცა, რა თქმა უნდა, მსგავსი დიაგნოსტიკური ნიშნები შეიძლება ჰქონდეს სხვა დაავადებებსაც, აქ უნდა გათვალისწინებული იქნას მისი ავადო, ანუ ბევრი რიგი საკითხები უნდა იქნას გათვალისწინებული
და ეს ახლა უმრავლეს შემთხვევაში ესეა, თუმცა ეს ყოველთვის ესე არ არის. არის საკითხი, როდესაც ჩვენ გვიჭირს გარჩევა. ეს არის ნამდვილად ეს დაავადება თუ არ არის ეს დაავადება. ამ შემთხვევაში დგება უკვე მორფოლოგიური კვლევის საკითხი, ანუ ბიოპსია და მიკროსკოპული გამოკვლევა. ვცდილობთ, ბოდის ვიხდი, რომ არ გავაკეთოთ ბიოპსი, იმიტომ რომ ბიოპსიის გაკეთებას აქვს თავის წესები, რომ არ მოხდეს მოთესვა. თავის წესები აქვს, ამას ახლა არ მოყვება. ხო, ანუ ბიოპსიის არხი, სადაც გაივლით ნემსი, იქ არ უნდა გავრცელდეს და ამისთვის არის სპეციალური წესი, როგორ გააკეთო ეს. თუმცა დაზღვევა მაინც 100%-იანი არ არის. ამიტომ თუ ვაპირებთ ჩარევას, მოკლედ სიტუაცია არის ძალიან ბევრი. ყოველთვის ვცდილობთ, რომ ბიოპსია არ გავაკეთოთ. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც სხვა გზა არ გვაქვს და აუცილებელია დიაგნოსტიკისთვის. დაასრულეთ აზრი ბატონო. როგორ რაღაცა იცით, ესე იგი ხშირად ვამბობ ამ სიტყვას, მიყვარს რომ ჰეპატოცელულარული კარცინომის მკურნალობის ქრესტომათია არის ბარსელონას კრიტერიუმები. და ბარსელონას კრიტერიუმებში ძალიან კარგად წერია, როდის როგორ უნდა მოიქცე. მოდით ჩვენც ვიხემძღვანელოთ ჩვენი გადაცემის კრიტერიუმით. ეს არის აუცილებლად პასუხი მაყურებლის კითხვაზე. დილამშვიდობისა გისმენთ. გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. მოგესალმებით. პაციენტს აქვს ასეთი მაჩვენებლები ქოლესტერინის, საერთო ქოლესტერინი არის 6 და ეს კი დაბალი სიმკვრივის ეს კი 3 და ამ შემთხვევაში რამდენად სასურველია მკურნალობის ჩართვა და იქნებ გითხრათ, აი როდესაც არის გაცხიმოვნება, ოღონდ არა კვებით, არამედ აი მედიკამენტოზური და ამ შემთხვევაში მიმართოს თუ არა ექიმს პაციენტი. მედიკამენტებით როდესაც არის გამოწვეული გაცხიმოვნება. მადლობა შეკითხვისთვის. მოდით ჩვენ ღვიძლის გაცხიმოვნებას დავუკავშიროთ ეს შეკითხვა, იმიტომ რომ ასე უფრო კორექტული იქნება და შემდეგ შეგვიძლია მკურნალობა შევაფასოთ. გავცემ პასუხს. კი ბატონო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში მინდა მაყურებელს უთხრა, მე ქირურგი ვარ და ეს არის პრობლემა, რომელიც ქირურგის კომპეტენციას ცოტათი ცდება და უფრო სხვა სპეციალისტის საქმიანობა, ქალბატონი მარი მალაზუნიასი. ხო. ვფიქრობ, რომ 3 არ არის მაღალი, თუმცა იქ გასათვალისწინებელია სხვა ფრაქციები, გასათვალისწინებელია ათეროგენობის ინდექსი და ასე შემდეგ. ეს არის სხვა საკითხი, ჩემთან ამ თემაზე არ ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, კვების რეჟიმი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე როგორც თქვენ მითხარით, მე თქვენ გადაცემაში ამ თემას შეეხებით. აუცილებლად შევეხებით. მკურნალობას რაც შეეხება, მკურნალობის თვალსაზრისით ამ საკითხს ძალიან კარგად გურებენ ჰეპატოლოგები, კარდიოლოგები, ენდოკრინოლოგები, ანუ ეს არ არის ქირურგის საკითხი, ასე რომ თავს შევიკავებ, არაკომპეტენტური პასუხი არ გამოგვივიდეს დიახ. კი ბატონო. ჩვენ ქოლესტერინთან დაკავშირებით, უпростоრად ქოლესტეროლის ცვლასთან დაკავშირებით არაერთხი გადაცემა გქონია და უახლოეს დღეებში კიდევ რამდენიმე გადაცემა გვაქვს დაგეგმილი კონკრეტული თარიღებიდან გამომდინარე, ნაწილობრივ მე შევეხები კვების ბლოკში, თუმცა მანამდე ბატონო ლევან, ჩვენ გვაქვს საშუალება, მე უნდა გავამხილო, რომ თქვენი პროფესიული საქმიანობის გარკვეული პერიოდი გერმანიასთან იყავით დაკავშირებული და ჩვენი გერმანელი კოლეგა, თქვენი გერმანელი კოლეგა და მეგობარი ჩაგვერთვება და ნახოთ მას როგორი შეხედულებები აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. დღეს, როდესაც თანამედროვე მედიცინაზე ვსაუბრობთ, ინტერვენციულ რადიოლოგიას გვერდს ვერ აუვლით, რადგან ის მთელ მსოფლიოში მკურნალობისა და დიაგნოსტიკის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებადი მიმართულებაა. უკვე წლებია იმ ადამიანებთან ვმუშაობ, ვისაც ღვიძლის კიბოს სხვადასხვა რთული ფორმა აღენიშნება. სწორედ ინტერვენციული რადიოლოგია გვაძლევს საშუალებას ნაკლები ჩარევითა და გართულებით ვმართოთ ღვიძლის კიბოს იშვიათი ფორმები. ამისთვის უამრავი ტექნიკური რესურსი არსებობს. დაახლოებით 5-6 წელია ამ კუთხით ვმუშაობ და საკმაოდ კარგი შედეგიც გვაქვს. ძალიან ხშირი განხილვის საგანია ინტერვენციული რადიოლოგია თუ ტრადიციული ქირურგიული ჩარევა. განსხვავება მცირეა. მაგალითისთვის, როდესაც ვსაუბრობთ ღვიძლის სიმსივნეების მკურნალობაზე რადიოსიხშირული აბლაციით, რომელიც უახლესი მეთოდია, შედეგი თითქმის იგივე გვაქვს, რაც ამ სიმსივნის ქირურგიული წესით მოცილებისას შეიძლება გქონდეს. განსხვავება არის ის, რომ პაციენტს არ უწევს დიდი განაკვეთის გაკეთება, ჭრილობა მცირე ზომისაა და არც კლინიკაში ხანგრძლივ დაყოვნებას მოითხოვს.
ძირითად შემთხვევაში, როცა ადამიანს კიბოს აგრესიული ფორმა აქვს, მაგალითად ჰეპატოცელულური კარცინომა, რომელიც განსაკუთრებით აგრესიულ ავთვისებიან სიმსივნედ მიიჩნევა, თანამედროვე მეთოდებს ვიყენებთ ზუსტად იმისთვის, რომ პაციენტს გავუხანგრძლივოთ სიცოცხლის უნარიანობა და გავაუმჯობესოთ მისი სიცოცხლის ხარისხი. სხვა შემთხვევებში საშუალება გვეძლევა ინტერვენციული რადიოლოგიის დახმარებით ადრეულ სტადიოზე აღმოჩენილი სიმსივნური პროცესი ფაქტობრივად აღკვეთოთ. მე უნდა გავამხილოთ, რომ ჩვენ ამ თემას გავაგრძელებთ, დეტალურად შემდეგ უკვე ვისაუბრებთ ამ მეთოდებზე, მათ შორის იმ მეთოდებზეც, რომელიც ჩვენმა კოლეგამ, თქვენმა კოლეგამ ახსენა, მაგრამ მე კვების ბლოკში აღმოჩნდი, იმიტომ რომ შეუძლებელია ღვიძლზე ვისაუბროთ და არ ვახსენოთ კვებითი კომპონენტი. რადგან აქ ჩვენ გვჭირდება კვების გამოყენება როგორც ინსტრუმენტის, ვიდრე პრობლემა განვითარდება, ანუ ღვიძლის დაცვა ამა თუ იმ პრობლემებისაგან და მეორე, როდესაც უკვე არის და დიაგნოსტირებულია თუნდაც იმ კრიტერიუმების გამოყენებით, რომელზედაც თქვენ საუბრობდით ბატონო ლევან. მე დავიწყებ იმ ეგრეთ წოდებული გზამკვლევებით, რომელიც ათანხმებს მთელ მსოფლიოში მტკიცებითი მედიცინის სხვადასხვა კვლევით მიღებულ შედეგებს. კერძოდ, ლაპარაკია 5 ძირითად მიმართულებაზე, რომელიც უნდა გამოვიყენოთ მიუხედავად იმისა, ღვიძლს ვიცავთ წინასწარ დაავადებებისაგან, თუ უკვე არსებული დაავადებების მართვა გვჭირდება. 5 პრინციპი არის აქ აუცილებლად გასათვალისწინებელი, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული მაკრონუტრიენტები, ანუ ძირითადი საკვები ნივთიერებები, ენერგიით რომ გვამარაგებენ და პირველ ადგილზე არის ცილები, რადგან ღვიძლის დაზარალება ავტომატურად ნიშნავს ცილების ცვლის დაზარალებას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ცილა არის ფერმენტი, ცილა არის ჰორმონი, ცილა არის ნებისმიერი ის კომპონენტი, რომელიც ჩვენს დაცვით ძალებს უზრუნველყოფს, ანუ თუ ჩვენ არ გვაქვს ცილოვანი სტატუსი მოწესრიგებული, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი იმუნიტეტი არ არის საკმარისი, რაც ონკოლოგიური პრობლემების დროს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გახლავთ. ანუ მიუხედავად იმისა, ჩვენ პროფილაქტიკას ვეწევით, თუ მკურნალობთ ღვიძლს, ჩვენ გვჭირდება ცილების გაკონტროლება. რა შეიძლება იყოს ამ დროს ცილა? ცილა უნდა იყოს ისეთი შერჩეული, რომელიც ყველა ამინომჟავა შეიცავს და ადვილად შესათვისებელია. ეს შეიძლება იყოს, უნდა ვთქვათ, რომ აი ამ ხრივ თევზის ცილა ლიდერობს, ძალიან კარგი გახლავთ. ამ შემთხვევაში მე ქათამი მაქვს პირობითად, მაგრამ ინდაურის ხორცი, რომელშიც ცხიმი არ არის, ქოლესტეროლი არ არის და ავტომატურად ცილით უზრუნველყოფას კარგად ახერხებს. ეს შეიძლება იყოს კურდღლის ხორცი, სადაც ასევე არ არის ცხიმოვანი კომპონენტი და არის მაღალი ცილოვანი კომპონენტი. სხვათა შორის სალანძღავი არის ხოლმე ძალიან ხშირად არ დავეთანხმები ამ მოსაზრებას კვერცხი. რადგან კვერცხთან დაკავშირებული სწორი ცოდნა გვეხმარება ღვიძლის მძიმე დაავადების დროსაც კი სწორად გამოვიყენოთ. მაგალითად, რა გვიშლის ხელს, რომ ყვითრი და ცილა ერთმანეთისაგან გამოვყოთ და ცილისგან მოვამზადოთ, პირობითად ამას ცილის ომლეტს ვეძახი მე, მაგრამ ეს არის ცილოვანი მასა, თეთრი ფიფქი, რომელიც ყველა ამინომჟავით უზრუნველყოფს ჩვენს ორგანიზმს. და დანარჩენ შემთხვევაში უკვე ექიმთან შეთანხმებით შეიძლება ყვითრის გამოყენებაც. რაც შეეხება სხვა ტიპის ნივთიერებებს, რომელიც ასევე უნდა იყოს, ეს არის ცხიმები. ძალიან ხშირად ლაპარაკია იმაზე, რომ ღვიძლის პრობლემის დროს უნდა ამოვიღოთ ცხიმები, რასაც ვერ დავეთანხმებით, იმიტომ რომ კვლევების მიხედვით, ყველა ის პირი, ვისაც უკიდურესად შეუზღუდეს ცხიმის მოხმარება, ასევე აღმოჩნდა ორგანიზმი იმხარვეზის წინაშე, რასაც ქვია ცხიმში ხსნადი ვიტამინების ნაკლებობა, რაც ძალიან ჭირდება ღვიძლს და მთლიანად ორგანიზმს, იმიტომ რომ მათი ნაწილი არის მთავარი ანტიოქსიდანტი, ანუ ანტიდამჟანგავი და კიბოს წინააღმდეგ ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი. ამიტომ ჩვენ ვარჩევთ სწორ ცხიმებს. რა არის სწორი ცხიმი? მაგალითად, სწორი ცხიმი არის ცხიმი, რომელიც არის ნიგოში და თხილში. ეს ნიშნავს, რომ ყოველ დღე დიდი რაოდენობით უნდა მიიღოს ადამიანმა? არა, მაგრამ ეს შეიძლება იყოს გაფანტული საკვებში და სწორად გამოვიყენოთ. სწორია მაგალითად ისეთი ტიპის ცხიმები, როგორიც არის მზესუმძირის, ზეითუნის, სიმინდის, ძალიან ხშირად დაუმსახურებლად ლანძღავენ ხოლმე მზესუმძირის და სიმინდის ზეთს, რასაც არ დავეთანხმებით. ეს შეიძლება იყოს ყურძნის წიფწის ზეთი, ეს შეიძლება იყოს გოგრის ზეთი, ნიგზის ზეთი, ანუ კაკლის ზეთი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ძალიან ხშირად არის ხოლმე ლაპარაკი ქოქოსის რძეზე, ბოლო ხანებში მოდურია თბილისში, მე ხშირად ვამბობ და შეიძლება მთლიანად საქართველოში, აუცილებლად ვისარგებლებ შემთხვევით და გავიმეორებ, ის მდიდარია ნაჯერი ცხიმები. არ მოგატყუოთ იმ ფაქტმა, რომ ეს არის მცენარეული ცხიმი, როგორც წესი, ის ცუდად მოქმედებს ცხიმოვან ცვლაზე და თუ ბატონო? კაკაოს ცხიმი?
კაკაოს ცხიმი პირიქით სასიკეთოდ მოქმედებს. რაც შეეხება, ამიტომ არის რომ შოკოლადში აღარ არის კაკაოს ცხიმი და ჩვენ ფაქტიურად არ ვიღებთ შოკოლადს, იმიტომ რომ შოკოლადი არის ყველა ის ნუგბარი, რომელშიც უნდა იყოს კაკაოს ცხიმი. თუ არ არის, ის აღარ არის შოკოლადი. შესაბამისად, ჩვენ ვლაპარაკობთ მაგალითად ავოკადოზე. მე მესმის რომ არ არის ჩვენთვის ძალიან ადვილად ხელმისაწვდომი ძვირად ღირებულ პროდუქტთა შორის არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება მაყურებელმა ეს გაითვალისწინოთ. რაც შეეხება ნახშირწყლებს. ნახშირწყლები სასურველია რომ მივიღოთ ხილით და ბოსტნეულით, რომელიც რთულად შესაწოვია და ასეთ შემთხვევაში აი ამ დიდ მოლეკულებთან ერთად ჩვენ ვიღებთ სცენარეულ ბოჭკოს, რომელიც მოგეხსენებათ ასრულებს ცოცხლის ფუნქციას და ნაწლავს ძალიან კარგად წმენდ სხვადასხვა ტოქსინებისაგან, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი კომპონენტი, რომ თუ ჩვენ ფლორასაც მოვაწესრიგებთ, იმიტომ რომ მიკრობიომი, მიკრობიოტა, არ ვიცი, სხვადასხვა სახელით შეიძლება შეგხვდეთ, პირდაპირ დაუკავშირეს ღვიძლის კიბოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტოქსინი, შხამი, რომელიც არ განეიტრალდა ნაწლავში, სპეციალური სატრანსპორტო სისტემით აღმოჩნდა მთავარ ლაბორატორიაში და ღვიძლი იძულებურია ნაწლავმა რაც ვერ გააკეთა, მოგეთ ყოველს გასაკეთებელ საქმეს ისაკეთებს, ყოველს გასაწმენს ისწმენს და ამიტომ უმჯობესია რომ ეს მოხდეს ნაწლავშივე. პრობიოტიკებით და პრებიოტიკებით მდიდარი მაწონი შეიძლება იყოს ძალიან კარგი საშუალება ასეთ შემთხვევაში. თუმცა მე ვიხსარგებლებ შემთხვევით ვიდრე გადავალ იმ ზონაში, გეტყვით რომ კიდევ ერთი კომპონენტი ეს გახლავთ წყალი, რომელიც ღვიძლის დაავადებების დროს უმნიშვნელოვანესია, როგორც თავიდან ასაცილებლად პროფილაქტიკურად, ასევე ორგანიზმში სითხის ბალანსის შესანარჩუნებლად და ამ ტოქსინების ცირკულაციის მოსაწესრიგებლად. არ დაგავიწყდეთ მთლიანი მარცვლეულის და ბურღულეულის გამოყენება, იმე რომ ჯეჯილს ვახსენებ ხოლმე ძალიან ხშირად ხორბლის ნაზარს, ის ყველა იმ ნივთიერებით არის აღჭურვილი, ასე ვთქვათ, მდიდარი, რომელიც ძალიან ჭირდება ღვიძლს. თუმცა ვიდრე გავაგრძელებ, მე ხელში ავიღე ახლა ნიგოზი და თხილი და ბატონმა ლევანმა ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა გამოიყენა აფლატოქსინი. მე მინდა გითხრათ, რომ აფლატოქსინი სხვა არაფერია თუ არა მიკოტოქსინი, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, სოკოს მიერ გამომუშავებული ტოქსინი. რომელი სახეობის სოკოა, მე ამაზე თავს არ შეგაწყენთ, თუმცა გეტყვით, რომ აი ეს არაჩვეულებრივი პროდუქტები, როგორც არის ნიგოზი, თხილი, ნუში, როგორც კი ჩვენ არასწორად შევინახეთ. როგორც კი თბილ და ტენიან გარემოში აღმოჩნდა. როგორც კი მაგალითად მოვათავსეთ ჭურჭელში, რომელიც იდეალურად არ არის გამომშრალი. მოკლედ, სოკოს შეექმნა კარგი ნოყიერი ნიადაგი, ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აი დიასახლისებს შევუნიშნავთ ალბათ თითქოს ობის ნაფიფქი. ჩათვალეთ, რომ იქ აფლატოქსინი არის იმდენი, რამდენიც შეიძლება აღმოჩნდეს ნებისმიერ მომწამლავ ტაბლეტში. ამიტომ შეელიეთ ასეთ პროდუქტებს და გაითვალისწინეთ, რომ ამ ტიპის პროდუქტები, ბოსტნეული, რომელიც შეიძლება იყოს იგივე პირობებში და ზოგადად ცხიმები, ცხიმის შემცველი პროდუქტები, ეს შეიძლება იყოს სხვათა შორის მაგალითად მიწისთხილიც. მიწისთხილი არ გახლავთ ნიგოზის და თხილის ანალოგი, ის გახლავთ ლობიოს ანალოგი, ანუ პარკოსანია, მაგრამ მასაც შეიძლება ქონდეს აფლატოქსინი. და ყვითელ ზონაში ბატონმა ლევანმა ახსენა ალკოჰოლი და რა თქმა უნდა სიფრთხილის ზონაშია ალკოჰოლი, მაგრამ რაკი მაყურებლის კითხვაც არის, მე გეტყვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ღვიძლი დავზოგოთ პროფილაქტიკურად ისეთი პროდუქტებით, როგორიც გახლავთ მაგალითად კულინარიული და ტრანსცხიმები, რომელთა დამსახურებით ორგანიზმი ზიანდება. ეს გახლავთ წითელი ხორცი, ცხიმიანი, განსაკუთრებით პროცესირებული და პროცესირებულში შედის ყველაფერი შებოლილი, დაკონსერვებული, დამარილებული და შაშხული, დაბრაწული. ეს გახლავთ ძალიან დიდი რაოდენობით ფრუქტოზის შემცველი ხილი, მართალია ყურძენი გლუკოზას უფრო მეტი რაოდენობით შეიცავს, მაგრამ პირობითად თქვი, რადგან ის იწვევს ცხიმის დაგროვებას, ანუ ტრიგლიცერიდების წარმოქმნა, მთლიანად არის მათ სინდისზე, ამიტომ აი ამ პროდუქტების გაკონტროლება. თუმცა მე აქ მინდოდა მეთქვა ყავაზე, ყავა განიხილება კვლევებით, ოღონდ ეს არ არის ჰიპოთეზა, ეს არის დადასტურებული. ნატურალური ყავის გარკვეული რაოდენობა პროფილაქტიკურად განიხილება ღვიძლის დასაცავად. ოღონდ ამისათვის როგორ უნდა მომზადდეს, ისე რომ ქოლესტერინის დონეც არ დავარღვიოთ, ამაზე მეც ცალკე მოგახსენებთ, იმიტომ რომ დღევანდელი ჩვენ საკმაოდ ახალი კვლევა არის. მე გვიან წავიკითხე, ჩემო მეგობარმა ერთ-ერთმა ექიმმა მითხრა,
რომ არაალკოჰოლური ცხიმოვანი ღვიძლის დისტროფია როცა არის ცხიმოვანი ღვიძლის შემთხვევაში, რომელიც ერთ-ერთი რისკ ფაქტორია ჰეპატოცელულარული კიბოს განვითარების, იმ პირებში, ვინც ამ ყავას მიირთმევს დიდი რაოდენობით, დაახლოებით 10-15 წლით ხანგრძლივდება კიბოს განვითარება. ანუ ეს კვლევა ძალიან ახალი კვლევა არის. 2-3 წლის ალბათ. და რეალურად ეს შედეგები ყველაზე ფუნდამენტურ კრიტიკულად შეფასებულ დოკუმენტებშიც კი არის შეტანილი, როგორც მტკიცებიდი ჰიპოთეზა და არა ვარაუდი, რომელზედაც შეგვეძლო თქვა ახლა დისკუსია გაგვემართა. ჩვენ ახლა გვაქვს სიუჟეტი, რომელიც შეგვახსენებს რუბრიკას შეზღუდული შესაძლებლობები და შეუზღუდავი უნარები, იმის ხაზგასასმელად, რომ ხშირ შემთხვევაში არა ჩვენი უნარებია შეზღუდული, არამედ არის საზოგადოების მზაობა შეზღუდული, მიიღოს ჩვენი შეზღუდულობა და მოგვცეს ადაპტაციის საშუალება. ამისათვის არის საჭირო ჩვენი უნარების აღიარება და იმის დანახვა, რომ დიახ ისინი შეუზღუდავია. კრისტი შანავას მორიგი სიუჟეტი ამ ციკლიდან. ცხოვრებაში ბევრი ადამიანი წავა მოვა, თუმცა საკუთარი თავის იმედი ყველაზე გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. არსებითად მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ საკუთარ თავს ენდობოდე, გჯეროდეს. მე ეს ნდობა ძალიან დიდი ხნის წინ საკუთარი თავის მიმართ აღმოვაჩინე, იმიტომ რომ არც ერთი წუთით მე არ დამიშვია ის გარემოება, რომ უნდა ყოფილიყავი უბედური. მე ვარ კეთი ბიჭიკაშვილი, ვცხოვრობ თბილისში 27 წლის. დიაგნოზით ზურგის ტვინის სიმსივნე. მე 12 კლასში ვიყავი, როცა ტერფში დავკარგე მგრძნობელობა, ანუ ფეხსაცმლის ფაქტურას ვეღარ ვგრძნობდი, როდესაც ვიცვამდი. ამ ყველაფერმა მოგცა მიზეზი, რომ მიგვემართა ექიმისთვის. იმ წუთას ყველანი დაბნეულები ვიყავით, შეშინებულები. დავიწყეთ გამოსავალზე ფიქრი. მზად ყოფნა აღმომაჩნდა აი ამ დაავადებისთვის. არ მქონია იმის განცდა, რომ ხვალზე სიკვდილი მელოდა ან რაღაცა გადაუჭრელ პრობლემასთან მქონდა საქმე. ვფიქრობდი ესე, რომ ვიღაცამ დაიწყო ჩემი ამბის წერა, მაგრამ განვრცობა, თხრობა და დასასრული ჩემ ხელში იყო. ჩემთვისაც რთული იყო ცხოვრება და მიტევდა ხოლმე რაღაც არასასურველი ფიქრები. ეს თავისთავად ბუნებრივია, ასე მგონია, იმიტომ რომ უცებ აღმოჩნდი ძალიან დიდი პრობლემის წინაშე და შევეჯახე საზოგადოებას, რომელსაც უკვირდა, რომ მე გადაადგილებაში რაღაცას ვიყენებდი. აი ეს დამოკიდებულება ძალიან თრგუნავდა. ყოველთვის რაღაცა პროტესტის ნიშნად, სადაც კი ბევრი ხალხი იყო, იქ გავდიოდი ხოლმე ეტლით, რომ რაღაცა საკუთარ თავს პრეზენტაციას ვუკეთებდი, რომ ეტლში კი ვზივარ, მაგრამ მე ისევ ის ვარ, ისევ ის ადამიანია. იმ პერიოდში უკვე საკუთარ თავზე ვბრაზდებოდი, რომ ანუ ადამიანთა ბუნება როგორია, რომ სანამ პრობლემა საკუთრივ შენ არ შეგეხება და არ განიცდი რაღაცას, მანამდე თითქოს თვალები ძალიან მჭიდროდ გვაქვს და ხუჭული. დავიწყე ჩემი უფლებებზე ფიქრი, ჩემი უფლებების გამოყენება, ასე ვთქვათ, და ვცდილობდი, რომ ყველასთვის, ვისთვისაც საჭირო იყო და კომპეტენტური იყო, მიმეწვდნა ჩემი აზრი და ადამიანები, რომლებიც 4 კედელში გამოკეტილნი არიან მხოლოდ იმის გამო, რომ ვიღაცას გადაადგილება არ შეუძლია, ვიღაცას თვალის ჩინი აკლია და ასე შემდეგ, ანუ პრობლემები, რომლებიც დღესდღეობით უამრავ ადამიანს აწუხებს, ეს არ ყოფილიყო ადამიანისთვის ცხოვრების შეწყვეტის საბაბი. დღევანდელი რეალობა არის ასეთი, გაკეთებული მაქვს 3 ქირურგიული ჩარევა, ერთი ფეხზე და 2 ხერხემალზე, რამაც გამოიღო სასიკეთო შედეგი. დღეს უკვე ხელჯოხებით შემიძლია გადაადგილება მცირე მანძილზე, თუმცა ჩემთვის ესეც დიდი შეღავათი და მიღწევაა. იცის მარე დღეს მაგ იმედით ვიღვიძებდი ხოლმე, რომ აუცილებლად მე შევძლებ იმდენს, რომ დავიბრუნო საკუთარი თავი. ვისაც აქვს ეს დიაგნოზი, ამ ადამიანებს ვეტყოდი, რომ სიმსივნე ნამდვილად არ არის განაჩენი და ეს არ არის რაღაც პოეტური და ხატოვანი და მახვილგონივრული გამოთქმა. რამდენიმე წელი გავიდა და არათუ ცოცხალი ვარ კი არა, მეტი ოცნებები და მიზნები მაქვს. ამიტომ ყველა ამ ადამიანს ვეტყოდი, რომ არ იცხოვროს თავისი სამედიცინო ფურცლის და ფორმა 100-ის რაღაცა ჩანაწერის მიხედვით. ამან არ განაპირობოს მისი ცხოვრება. ანუ სიცოცხლეშივე სიკვდილი არ დაუშვას, აი ამას ვეტყოდი.
ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ნებისმიერი ისტორია, რომელსაც თქვენ ისმენთ ჩვენს გადაცემაში, არის ნამდვილი, რეალური ადამიანის თავგადასავალი, რომელიც არის სამაგალითო სხვა ადამიანებისათვის, იმიტომ რომ ხშირად ისინი ქმნიან мотивაციას, ბატონი ლევანი დამეთანხმება, мотивაციას, რომელიც ყველას ძალიან გვჭირდება გარწმუნებთ მიუხედავად ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობისა. ბატონ ლევან, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ღვიძლზე, ასეთ სათუთ მნიშვნელოვან ორგანოზე, მის სიმსივნურ დაზიანებაზე, მიდგომა აქ როგორია? ცალსახად ქირურგიული? არა, სამწუხაროდ, ეხა ბატონი ლუკას ეძებან საუბრობდა, რომ თითქმის იგივე შედეგები არ არის. საკმაოდ შეზღუდულია, არის საკითხები, სადაც ქირურგიაში შეზღუდული, არის საკითხები, სადაც რადიოლოგიაში შეზღუდული და წეგან ვახსენებ თუ არ ვწდები, რომ ქრესტომათია არის ბარსელონას კრიტერიუმები. ძალიან დეტალურ განხილვას საჭიროებს ეს და ეხა ალბათ ზედმეტი იქნება, რომ ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, ქირურგიული ჩარევა ყოველთვის უფრო მაღალი რეიტი გამომჯამრთელების. მაღალი მაჩვენებელია გამომჯამრთელების, მაგრამ მაღალი მაჩვენებელი არა მარტო იმიტომ, რომ ქირურგიული ჩარევის შესაძლებლობას როცა იძლევა იმ პაციენტის მდგომარეობაც უფრო გაცილებით უკეთესია. არის შემთხვევები, როდესაც ქირურგია შეზღუდულია, ქირურგიაში იგულისხმება ასევე ტრანსპლანტაცია, ქირურგია და დაუშვებელია რადიოაბლაცია და მიკროტალღური აბლაცია. ეს გადის განკურნებადი მკურნალობის ოპციებში. თუმცა როდის ვამბობთ უარს ქირურგიაზე. სიტყვაზე 2 სანტიმეტრიანი წარმონაქმნი გვაქვს, მაგრამ გვაქვს პორტული ჰიპერტენზია. პორტული ჰიპერტენზიას ახლავს მთელი რიგი გართულებები პოსტოპერაციულ პერიოდში და ამ დროს ვთავთ უკვე დაუშვათ 2 სანტიმეტრიან სიმსივნეზე, თუ გვაქვს თანმხლები დაავადებები, ამ დროს ირთვება რადიოლოგიური ჩარევა. თუ არ გვაქვს თანმხლები დაავადება, ან ქირურგია, ან ტრანსპლანტაცია. აბლაცია რას აკეთებს? იმიტომ რომ თქვენ ხა ძალიან მნიშვნელოვანი რამ ბრძანეთ. თქვენ ბრძანეთ, რომ ჩვენს ხელთ არის რამდენიმე ინსტრუმენტი, რომელთაც გვაქვს პრეტენზია, რომ ამ დაავადებას განკურნათ. თქვენ ბრძანეთ ქირურგიული ჩარევა, კერასთან დაკავშირებით. თქვენ ბრძანეთ ტრანსპლანტაცია, როდესაც ჩვენ მოვაცილებთ ამ დაავადებულს და ვაძლევთ შესაძლებლობას აბლაციაზე ვლაპარაკობთ. აბლაცია რას აკეთებს? აბლაცია არის სიმსივნურ კვანძს წვავთ ფიზიკურად, მაღალი სიხშირის ელექტროდენით, თუმცა სიხშირებშია განსხვავება. არის რადიოფრეკვენცია, ანუ რადიო მაღალსიხშირული და არის მაიკროვეივი, ანუ მიკროტალღური, აქვს ელექტრომაგნიტურ სპექტრზე საუბარი, მიკროტალღური სპექტრი უფრო მაღალია და დღეს ახალი სიტყვა უფრო მეტად, გადაიხარა რადიოლოგები უფრო მიკროტალღურისკენ. აი ამ კერას, რომელიც სადღაც გაჩნდა, მიზან მიმართულად შევდივართ ფიზიკურად ეპიცენტრში წარმონაქმნის და იქ იმ კერაში მუშაობთ. არაფერი ჩაირთვება უბრალოდ ელექტროდენი და რამდენიმე 5-7 წუთის განმავლობაში გააჩნია ხა მან უკვე პარამეტრები არის სიმსივნეზე, თვითონ აპარატების ზომა. შედეგები როგორი გვაქვს? ამ კერებს ვანადგურებთ. თითქმის მიახლოებული არის ქირურგიის შედეგთან, პრაქტიკულად განკურნებაზე საუბარია. ემბოლიზაცია, ახალი სიტყვა medicinaში? რა ხდება ამ დროს? ეს განკურნების მეთოდია? გადის ამ ემბოლიზაცია არ არის განკურნების მეთოდი, ეს არის ხშირად მოსამზადებელი ეტაპი სხვა ჩარევისთვის, ან ოპერაციისთვის, ან ტრანსპლანტისთვის, ან არის პალიატიური. უბრალოდ რომ მივიღოთ დამხმარე, რომ სიცოცხლის გახანგრძლივებას მივაღწიოთ. და რა ხდება ამ დროს? ემბოლიზაცია, ემბოლი ესმის მე მგონი მაყურებელს რაღაცა უნდა თრომბოემბოლია, თრომბი, ხო? რაღაცა აი ამ ასოციაციით შეიძლება, მაგრამ ასე ხდება მართლა. ემბოლიზაცია არის რა? ჩვენ წეგან ვახსენეთ ღვიძლის სისხლის მიმოქცევის თავისებურებები და ღვიძლის სიმსივნეს ახასიათებს არტერიული სისხლის მიმოქცევა და ძალიან კარგად იცის მოსახლეობა და უშუალოდ გულის პრობლემების დროს როგორ ხდება არტერიიდან გულის სიკვებავ არტერიასთან მიდგომა. სისხლძარღვოვანი მიდგომა, შევდივართ არტერიაში, სპეციალური კათედრებით, მივდივართ დაზიანებულ უბნამდე და იქ ვსვამთ სტენტს. ამ შემთხვევაში არის მივდივართ დაზიანებულ უბნამდე, შევყავს, ესე ვთქვათ, შხამი, უკაცრავად ეს გათიშული იყო. არ აუშავს, აქ ყველაფერი ხდება, ელექტრომაგნიტური ვერიაციები არ აუშავს. შევდივართ სიმსივნის კვებავ სისხლძარღვში, უშვებთ შხამს, რომელიც შხამით ამას წამლავს, ან დაუშვათ გაჯერებულ შხამით გაჯერებულ სპეციალურ ბურთულებს, ეპასფერებს, ასევე არსებობს ცხიმით ემბოლიზაცია, სხვადასხვა მეთოდები არსებობს და ღვიძლის სიმსივნესთან აღარ ხდება არტერიული სისხლის მიწოდება. საკვების გარეშე ვტოვებთ საკვების გარეშე ვაშიმშილებთ პრაქტიკულად,
ჩვენთვის ეს ეფექტურია, რამდენად ეფექტურია? ეს შეიძლება ჟღერს ძალიან ესე კარგად, ლამაზად, თუმცა პრობლემა არის რა, ერთი პროცედურა როგორც წესი საკმარისი არ არის. ყველაზე მინიმალური რაოდენობა არის პროცედურის 2 სეანსი, საშუალოდ 4, თუმცა პაციენტები მყავს, რომელთაც 6-8 აქვთ გაკეთებული. სამწუხაროდ ეს ძალიან ძვირიანი ოფცია, მაგრამ ხა უცხოეთის ქვეყნებში ხო არა, ანუ დაფინანსების მეთოდებს ძალიან დიდი მნიშვნელობა გაუშვათ, იქ სხვანაირად ფინანსდება, ჩვენთან სხვანაირად ხდება, ძვირია. ბატონ ლევან, მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ მაყურებელს ვაწვდით სრულ ინფორმაციას. რომელიღაც მეთოდი ძვირია, რომელიღაც მეთოდი ნაკლებად ეფექტურია სხვასთან შედარებით, მაგრამ მაყურებელს უნდა გქონდეს სრული ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს მისი უფლებაა და ჩვენ მოვალენი ვართ. თუმცა მე ამავე დროს ვთვლი, რომ აუცილებლად უნდა უპასუხოთ მაყურებელთა იმ ნაწილს, ეს არის საკმაოდ დიდი არმია, ჯგუფი ამ ადამიანებისა, რომელთაც ღვიძლის პირველადი დაზიანება არ აქვს. მე განმარტავ მაყურებლისათვის, ანუ პირველად პროცესი არ წარმოიქმნა ღვიძლში. ანუ იყო სადღაც სხვაგან სიმსივნური პროცესი და მეტასტაზური დაზიანება მოხდა ღვიძლის. აი ასეთ შემთხვევაში ეს მეთოდები, რაც თქვენ დაასახელეთ, რამდენად გამოსადეგია და არის თუ არა ანალოგიური მიდგომა? მოდით ესე ვთქვათ, რომ მეტასტაზური ღვიძლის დაზიანება ყველაზე ხშირად ამოქმედებს კოლორექტული სიმსივნეები, ამ მსხვილი ნაწლავისგან ყველაზე ხშირი ეს არის და ნუ ქალებში ასევე არის საკვერცხე, ანუ გენიტალური ორგანოების სიმსივნეებით გამოწვეული მეტასტაზები. ნუ არ აქვს ამას მნიშვნელობა. ღვიძლის მეტასტაზური დაზიანება ალბათ ძირითადად მაინც უფრო ორტიპად შეიძლება გავყოთ, მაგრამ თავარი არის რა, რომ ანალოგიური მეთოდები არ გამოიყენება. ანუ ემბოლიზაცია გამოიყენება თუ არის ჰიპერვასკულური, ანუ არტერიული სისხლომარაგების მქონე მეტასტაზი, თუ ამ შემთხვევაში შეიძლება ეს გამოყენებული იქნას მკურნალობის ოფციად. მეტასტაზების უმრავლესობას არტერიული სისხლომარაგება არ აქვს და არც ვენური სისხლომარაგება არ აქვს, ის თვითონ იკვება დიფუზიის გზით, ანუ მიმდებარე ქსოვილებიდან, მაღალი ოსმოლარობით, ხო, მოაქვს. და ამიტომ მეტასტაზური დაზიანებების დროს უფრო მეტად მოწოდეთ პირველ რიგში ალბათ სისტემური ქიმიოთერაპია, მაგრამ სისტემური ქიმიოთერაპიის ფონზე შესაძლებელია გაკეთდეს ქირურგიული ჩარევა. ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ღვიძლის დაზიანების უბნები. ალბათ რაოდენობაც მეტასტაზების. კი, ეხლა როგორ რაღაცა ერთით ადრე იყო, რომ დაუშვათ ბევრი დაზიანება და ხელს არ კიდევდნენ. ეხლა ცოტა შეიცვალა, იმიტომ რომ შეცვალა ეს ზუსტად რადიოლოგიურმა ჩარევებმა. მაგალითად, ღვიძლის სიტყვაზე მარჯვენა ნაწილში და უფრო მეტად ზიანდება ხოლმე მარჯვენა ნაწილი ღვიძლის, იმიტომ რომ 60%-ია დაახლოებით ღვიძლის მთელი მასის. სიტყვაზე გვაქვს ბევრი დიდი რაოდენობით წარმონაქმნი, მარცხნივ გვაქვს 3 წარმონაქმნი. ერთ-ერთი მიდგომის მეთოდია დაუშვათ, ხდება ღვიძლის მარჯვენა ნახევრის მთლიანად მოცილება და მარცხენაში დაზიანებული კერების აბლაცია. ინტრაოპერაციული აბლაცია. ანუ კომბინირებული ჩარევებია, დიახ. აბლაცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ოფცია მეტასტაზური დაზიანების. აბლაციის ზღვარი არის უბრალოდ სიმსივნის ზომა, 5 სანტიმეტრიან სიმსივნეს აბლაცია ვერ ერევა. 5 სანტიმეტრიან სიმსივნეს ჭირდება ოპერაცია. მაგრამ რა არის ძალიან კარგი მეტასტაზური სიმსივნების დროს, განსხვავებით ციროზული ღვიძლისგან. მეტასტაზური სიმსივნების დროს მიუხედავად მრავალჯერადი სეანსებისა ქიმიოთერაპიის ღვიძლი არის დარბილებულია, მას უჭირს პრობლემები აქვს, მაგრამ ის გადის ჯანმრთელ ღვიძლში და ის იტანს ისეთ ჩარევებს, რომელიც ჩარევასაც დაუშვათ პორტული ჰიპერტენზიის დროს ვერ იტანს ჰეპატოცელულარული კარცინომა. და გაცილებით უფრო ფართეა ჩარევების, ქირურგიული ჩარევების სპექტრი. და შესაბამისად შესაძლებლობები. და პლუს რადიოლოგიური შესაძლებლობები. თუმცა განმსაზღვრელი არის მაინც სისტემური თერაპია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ლოკალიზაციას წარმონაქმნის, მაგალითად ახლა ჩვენ გერმანელებთან ერთად, საბისთან ერთადაც ჩვენ მუშაობთ. მაგალითად თუ სისხლძარღვთან ახლოს სისხლძარღვთან შორს არის წარმონაქმნი, ვცდილობთ რომ რა თქმა უნდა ბიოპსია, სიმსივნის ტიპაჟი, დაიწყოს სისტემური ქიმიოთერაპია და მერე ვიფიქროთ ოპერაციაზე. მაგრამ თუ ეს არის სისხლძარღვთან ახლოს, მაშინ ვცდილობთ რომ პირველ რიგში ჩავერიოთ ქირურგიულად, იმიტომ რომ მსხვილ სისხლძარღვში სიმსივნის ინვაზია არის წინააღმდეგ ჩვენება დიდი ქირურგიის, იმიტომ რომ კი, მოჭრით, ყველაფერის მოჭრა შეიძლება, შედეგი არ იქნება. დიახ. აქედან გამომდინარე დავუშვათ მსხვილ მაგისტრალურ სისხლძარღვთან სიახლოვეში მდებარე სიმსივნის შემთხვევაში უჯობესია ქირურგიით დაწყება და მერე შერჩევა სისტემური ქიმიოთერაპიის, მაგრამ თუ არის შორს სისტემური ქიმიოთერაპია. ეს რა თქმა უნდა, ამას არ წყვეტს არც ქირურგი, ამას წყვეტს ჯგუფი ადამიანების. აუცილებლად ჯგუფში უნდა შედიოდეს ქირურგი, კლინიკური ონკოლოგი, რადიოლოგი.
და ერთმა ადამიანმა არ უნდა გადაწყვიტოს ეს პაციენტის ბედი. ხო, ეს არის პერსონალიზებული მიდგომა, თანამედროვე მედიცინაში ახალი სიტყვა, ძალიან მნიშვნელოვანია ჯგუფის მუშაობა და არა ერთი ადამიანის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, რომ თქვენ ეს ცოდნა თქვენი ყოველდღიური პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე ჩვენს გაგვიზიარეთ და მაყურებელს უთხარით რა შესაძლებლობებია დღეს იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ჩვენს საზოგადოებას გარკვეულ ნაწილს აღელვებდა და მივიღეთ სწორედ ასეთი ინფორმაცია. მაყურებელს შევახსენებ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ონკო-ქირურგი საქართველოს ვისერული ქირურგიის ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ლევან გოგიჩაიშვილი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ და გავარკვევთ რაში მდგომარეობს ის საიდუმლო, რაც უახლეს ტექნოლოგიებს აქვს თვალის დაავადებების მართვის დროს, რაც ნიშნავს რეფრაქციული მანკი და რა გვაქვს ახალი შესაძლებლობა და ინსტრუმენტი იმისათვის, რომ კატარაქტას უფრო ეფექტურად უმკურნალოთ. ნახვამდის დღე გრძელობას გისურვებთ.